Sagamam Shidobisat Quenukura Truyans, me Wahosana Yawar, Trevan del Ruyanshi, Chen, Erosik, its Marishuli Sakmeze with Saubret. Metsada Hutzuzeki, Erosik, its Marishulma. Sapulis the telephone is garisheta of a Sahlida, Lipti Gamuizaha. Gadarshi chance from Igi out of Parishi Chaslamde, Sadar Bazoshi, Boltas Sims. Erosik, its Marishuli out of Parishi Chaslisas, its Vam Spijax. Ჩდება ავტომანქანის საჭესთან. Იკრავს ხვედს, ჩამოწევს სამზეურებს, ჩამოწევს ავტომობილის მარცხენა მინებს, ქოქავს და შემდეგ აქრობს ავტომობილს. ეს ქმედებები ტოვებს ნაკლებად გააზრებულის შთაბეჭდილებას. Ამის შემდეგ იღებს საკუთარ იარაღს, იდებს მარჯვენა საფეთქელზე და გასროლას ახორციელებს. Გასროლა მარჯვენა საფეთქელზე ტოვებს იარაღის ლულის ჭრილის ანაბეჭდ. Ეგრეთ წოდებულ შტანცმარკას. Ტყვია გაივლის ეროსი კიცმარიშვილის სხეულს და მარცხენა საყრდენში ღვედის სათავე ნაწილში იჭედება. Მასრაკი ვარდება სალონის უკანა მხარეს. Ის ფაქტი, რომ გასროლა სწორედ ამ ვითარებაში განხორციელდა, დადგენილია შემთხვევის ადგილის დათვალიერების დროს მოპოვებული მტკიცებულებებით. Მოტივი არის მკვეთრად გაუარესებული ფინანსური მდგომარეობა. Ჩვენთვის ცნობილია ფაქტი, რომ წინა დღეს იყო სწორედ საპროტესტო აქცია საარჩევნო შტაბში და არაერთი მოქალაქე გამოდიოდა საპროტესტო ტალღით ნოტით. Ეს ადამიანები აცხადებდნენ, რომ სურდათ იმ ფინანსური დავალიანების მიღება, მათთვის კუთვნილი თანხების მიღება, რაც მის მიმართ ემართა გარდაცვლილს. Შესაბამისად ფაქტია, რომ ქონდა ამ ადამიანს მატერიალური პრობლემები და ეს არის ათეულობით და ასეულობით პირის ჩვენებით დადასტურებული საქმეში. ეროსი კიცმარიშვილმა და მისმა მძღოლმა ერთ-ერთ კომპანიას და დადგენილია ეს კომპანია შეუკვეთა სწორედ ვიდეოკამერის დამონტაჟება მის ავტოფარეხში. ვიდეოკამერა დამონტაჟდა ისე, რომ იმ დროისთვის ეროსი კიცმარიშვილი სადაც აჩერებდა ავტომანქანას სწორედ იმ რაკუსით იხედებოდა კამერის ობიექტივი და შემდგომში მოხდა ისე, რომ კიცმარიშვილმა შეიცვალა ავტოსადგომი და ვიდეოს გადამღების რაკუსი არავის არ შეუცვლია. Დარჩა იგივე მიმართულებით, რა მიმართულებითაც თავდაპირველად დამონტაჟდა. Ამიტომ ვიდეოს შეტრიალების ფაქტი არ არის დადგენილი და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება. ვიდეო იმდენად იყო დამტვერილი, ვიდეო კამერა დამონტაჟებული, რომ ვერ მოხდა მისგან იდენტიფიკაციისათვის ვარგისი თითისკვალის ამოხება. Შეკითხვები გამოძიების პროცესში და შეკითხვები გამოძიების დასრულების შემდეგ დაღუპვიდან თითქმის 2 წლის თავზე პროკურატურამ ეროსი კიცმარიშვილის საქმეზე გამოძიება შეწყვიტა. პროკურატურამ ყველა სხვა ალტერნატიული ვერსია გამორიცხა და დაასკვნა, რომ კიცმარიშვილმა თავი მოიკლა. Განცხადებაში ვკითხულობთ მტკიცებულებების ერთობლივი თანმიმდევრული და ლოგიკური ანალიზით ხატყობს, რომ ეროსი კიცმარიშვილი მიზან მიმართულად თვითმკვლელობამდე არავის მიუყვანია და არავის მოუკლავს. Მან თავი მოიკლა, რადგან კონკრეტული გარემოებების არსებობის მხედველობაში მიღებით შეუძლებელია მკვლელობა იყოს ჩადენილი რომელიმე სხვა პირის მიერ. პროკურატურა აქცენტს აკეთებს დაღუპულის ფინანსურ პრობლემებზე. Ევანდელ გადაცემაში ჩვენ რამდენიმე სტუმარი გვეყოლება: გაგი მოსიაშვილი, ეროსი კიცმარიშვილის ოჯახის ადვოკატი, ასევე ბადრი ნანეტაშვილი, ეროსი კიცმარიშვილის მეგობარი, რომელსაც ბოლო პერიოდში მასთან საკმაოდ აქტიური ურთიერთობა ჰქონდა, მაია ნიკოლაიშვილი, დამოუკიდებელი ექსპერტი და შემდეგ გადაცემის დასკვნით ნაწილში გედევან ფოფხაძე, ქართული ოცნების წარმომადგენელი, უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ვიწყებთ გაგი მოსიაშვილით, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით, ბატონ გაგი, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. Ბატონ გაგი, როგორც ჩვენთვის ცნობილია, თქვენ ხვალ აპირებთ, რომ ოჯახის წევრებთან ერთად საზოგადოებას მიაწოდოთ ინფორმაცია და გამართოთ, ასე ვთქვათ, საინფორმაციო აქტიურობა. Შეგიძლიათ გვითხრათ ხვალინდელ ამ შეხვედრაზე ჟურნალისტებთან, სავარაუდოდ მოახერხებთ თუ არა იმას, რომ კითხვის ნიშნები გააჩინოთ პროკურატურის ამ ვერსიასთან დაკავშირებით? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Რა თქმა უნდა, ჩვენ გავეცანით პირველ რიგში იმ შემაჯამებელ გადაწყვეტილებას, რაც საგამოძიებო უწყებამ გაავრცელა ეროსი კიცმარიშვილის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით. Ჩვენ ფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი საგამოძიებო მოქმედებები ისე არ არის გადმოცემული შესაბამის შემაჯამებელ გადაწყვეტილებაში, როგორც რეალურად არის.
ფიქრობთ რომ დღეს მუშაობთ სწორად ამ მიმართულებით, რომ ყველა კითხვას, რომელზეც პასუხი დღეს გაცემული არ არის, ეს გავასაჯაროთ. ფიქრობთ რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ის ინფორმაცია, რა ინფორმაციას დაცვა ფლობს, და შესაბამისად უკვე ანალიზი მედიამ, საზოგადოებამ გააკეთოს იმისა, რომ ეროს კეთმარიშვილმა თავი მოიკლა თუ ეროს კეთმარიშვილის სიცოცხლე დასრულდა ვიღაცა კონკრეტული, ასე ვთქვათ, მკვლელობით, ასე ვთქვათ. შესაბამისად ჩვენ ფიქრობთ დღეის მდგომარეობით, რომ არ არსებობს სამართლებრივი საფუძველი იმის თქმის, რომ ეროსი კიწმარიშვილმა საკუთარი სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ჩვენ ფიქრობთ, რომ გარკვეული სახის არგუმენტებით, არამარტო ფიქრობთ, ჩვენი პოზიცია გამყარებული იქნება არგუმენტებით, გარკვეული სახის ინფორმაციული კუთხით, მტკიცებულებებით, რომლის შეჯამებასაც სწორად აღნიშნეთ თქვენ ხვალვაპირებთ მედიასთან, საზოგადოებასთან, და ამის მერე ალბათ საზოგადოება გააკეთებს რეალურ შეფასებას, რამდენად სწორია შემაჯამებელი გადაწყვეტილება, რომელიც ბატონ გაგი, პროკურატურამ გაავრცელა, როგორც ყველამ ვიცით და ვნახეთ, მასალა, სადაც ფაქტობრივად თეორიულ დონეზე გამორიცხა ყველა სხვა შესაძლებლობა, რომ იქ რაიმე სხვა მომხდარიყო გარდა თვითმკვლელობისა, და პირდაპირ ამბობს, რომ შეუძლებელია მკვლელობა იყოს ჩადენილი რომელიმე სხვა პირის მიერ. თქვენ შეგეძლიათ თქვათ, თუნდაც თეორიულ დონეზე, თუ ეს იყო მკვლელობა, როგორ შეიძლებოდა მომხდარიყო, განხორციელებულიყო ეს მკვლელობა სხვა ადამიანის მიერ, ისე რომ თქვენი ნათქვამი არ იყოს თანხმობაში, ვთქვათ, პროკურატურის ვერსიასთან. მათ გრაფიკული მასალა წარმოგვიდგინეს დღეს და თქვეს, რომ არც უკანა მხრიდან, არც წინა სავარძლის მხრიდან ეს მკვლელობა შეუძლებელი იყო მომხდარიყო, ისე რომ იქ სხვა ადამიანის შესახებ ინფორმაცია არ დარჩენილიყო. დიახ, განგიმარტავთ, რომ ფაქტიურად საგამოძიებო უწყების მიერ გაკეთებული შემაჯამებელი გადაწყვეტილება სწორედ ამ გარემოებას ეყრდნობა, და ზოგადად საექსპერტო კვლევებს, რომელიც არსებობს აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით. გარდა იმისა, რომ რაღაც გარკვეული სახის კითხვები გვაქვს ჩვენ, იგივე საექსპერტო კვლევებიდან გამომდინარე, მე არ გულისხმობ იმას, რომ კარგად წაკითხვის შემთხვევაშიც კი შესაძლებელია გარკვეული სახის კითხვები დაისვას, იგივე ექსპერტიზის დასკვნების წაკითხვისა და გაანალიზების შედეგად. გარდა ამისა, ფიქრობთ, რომ სამართლებრივი ანალიზის გაკეთებისას პროკურატურას კიდევ ჰქონდა ჩასატარებელი გარკვეული საგამოძიებო მოქმედებები. თქვენ იცით, რომ საგამოძიებო ორგანოსთან დაზარალებულის ადვოკატებს გარკვეული სახის ფაქტიურად 2-წელიანი თანამშრომლობის რეჟიმი გვაკავშირებდა. ამ პერიოდში ძალიან ბევრი საგამოძიებო მოქმედებები ჯერ კიდევ ჩვენი თხოვნითა თუ ასე ვთქვათ შეხედულებით ტარდებოდა, ვინაიდან შეიძლებოდა ეს საქმე ცოტა ადრეც ყოფილიყო დამთავრებული ან შეწყვეტილი, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ჰქონდა რაღაც კითხვები ამ მიმართულებით. საგამოძიებო უწყება ჩვენთან თანამშრომლობას ახორციელებს და ჩვენ ვიცნობთ საქმის მასალებს. აქედან გამომდინარე, თამამად მინდა ვთქვათ, რომ სწორედ ხვალინდელი ბრიფინგი შეეხება იმ არგუმენტებს, რის გამოც ვერ დავეთანხმებით უწყების მიერ გამოტან გასაჯაროვებულ შემაჯამებელ გადაწყვეტილებას, და ალბათ უპრიანი იქნება ხვალინდელ პრესკონფერენციაზე აღნიშნული ფაქტობრივი გარემოებები იქნეს. ბატონ გაგი, მე მესმის, რომ თქვენ ხვალამდე ვთქვათ, თავს იკავებთ რაღაც დეტალების თქმის გან, მაგრამ მე მინდა სურც, რომ რამდენიმე შეკითხვა დაგისვა და რაზეც პასუხი.
რაზეც პასუხი შესაძლებლობა გექნებათ ახლა მიპასუხოთ. მაგალითად, შეკითხვას ბადებს ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომ არ არის აღმოჩენილი იარაღზე იდენტიფიკაციისთვის ვარგისი თითის კვალი. ეს თქვენ რაიმეს გეუბნებათ? თუ პროკურატურამ როგორც ახსნა ეს ყველაფერი, რომ ზედაპირი რელიეფურია და ხორკლიანია და ამიტომ შეიძლებოდა იქ არ დარჩენილიყო თითის კვალი, ეს რეალურია თქვენთვის, მისაღებია ეს ახსნა, რაც პროკურატურამ შემოგთავაზათ? სამწუხაროდ არ არის ეს მისაღები ჩემთვის. კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ თქვენ და საზოგადოებას არ მინდა დაქტერში დაბეჭდილება, რომ ჩვენ ძალიან ზოგადი ფორმატით ვსაუბრობთ, ჩვენ გვაქვს სამართლებრივი არგუმენტები, ჩვენ სწორედ ეხლა იმ რეჟიმში მიმყოფებით, რომ გვინდა გარკვეული სახის ინფორმაცია მოამზადოთ თქვენთვის, საზოგადოებისათვის ხვალინდელ პრინციპებთან დაკავშირებით. ერთადერთი, რაც მინდა გითხრათ, რაც ეხება დაუშვათ იგივე თქვენს მიერ კითხვას, თქვენს მიერ დასმულ კითხვას, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოება იარაღზე თქვენთვის, საზოგადოებისთვის არ არის ახალი და სიახლეს არ წარმოადგენს, რომ აღმოჩენილია ბატონი ეროსი კიტმარიშვილის გარდა სხვა პირის დნმ, რომელიც დადგენილი არ არის. მოდი დავიწყოთ აქედან, ხო? ეს არის ის გარემოება, რომელიც კიდევ სხვა მნიშვნელოვან ფაქტობრივ გარემოებთან ერთად აუცილებლად უნდა შეფასდეს ხვალინდელ ბრიფინგს. კი ბატონო, გასაგებია, ჩვენ იზღა დაგვჩენია, რომ დაველოდოთ ხვალინდელ ბრიფინგს. მეც აღარ შეგაწუხებ, დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში და ხვალ ალბათ უფრო საინტერესო იქნება ჟურნალისტებისა და თქვენი საუბარი და დასმულ შეკითხვებზე პასუხის მოსმენა. გაგი მოსიაშვილი, ეროსი კიცმარიშვილის ოჯახის ადვოკატი, ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში. მაშასე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ ოჯახის პოზიციას, ადვოკატის პოზიციას უფრო დეტალურად უკვე მოვისმენთ ხვალ, როდესაც ისინი საზოგადოებას გააცნობენ თავიანთ მოსაზრებებს პროკურატურის დასკვნასთან დაკავშირებით. ჩვენ ახლა კიდევ ერთ სტუმართან გადავინაცვლებთ. მაია ნიკოლაიშვილი, დამოუკიდებელი ექსპერტი, უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს საღამოშვიდობისა. მოგესალმებით, გალბატონ მაია. გალბატონ მაია, თქვენთვის რამდენად დამაჯერებელი იყო ის ვერსია, ის ახსნა, რაც პროკურატურა მოუძებნა ამ საქმეს და რაზეც თქვა, რომ ყველა ალტერნატიული ვერსია არის გამოსარიცხი და ერთადერთი რჩება, რომ ეროსი კიცმარიშვილმა თავი მოიკლა? დღეს მე ბევრჯერ დამისვეს ეს შეკითხვა, მაგრამ მე ამ შეკითხვას არ პასუხობ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემს მიმართ დასასმელი შეკითხვა. მე ვეთანხმები, არ ვეთანხმები, ამას მნიშვნელობა არ აქვს. მე ვარ ექსპერტი, ეს შეიძლება ადვოკატებმა გააკეთონ ასეთი მიდგომა, მათ აქვთ ამის სრული უფლება, მათ აქვთ ასევე წვდომა და უფლება იმის, რომ შევიდნენ ჩვენებებში, გონებრივ მდგომარეობებში და ასე შემდეგ და შეაფასონ უფრო კომპლექსურად. მე მხოლოდ ექსპერტიზები შემოვიფარგლები. მართალია, მე გაცნობილი ვარ სხვადასხვა ტიპის ექსპერტიზებს და მხოლოდ აქ შემილია თქვა, როგორც სამედიცინო ექსპერტმა. მე მონაწილეობა მივიღე ეროსის გარდაცვალების შემდეგ გამოკვლევაში, ნახე ის შტანცმარკა, რომელიც მის საფეთქლის მიდამოში იყო, დადგინდა ზუსტად ის კუთხე, რომლითაც იყო მიყენებული და მანძილი, ანუ ჭიდრო მიბჯენა, ჰერმეტიული, ეგრეთ წოდებული ჰერმეტიული მიბჯენა, რაც იძლევა უკვე თავისთავად გარკვეულ ზღვარს მისი მიყენებისა. ანუ რა მანძილიდან შეიძლებოდა სროლა? შეიძლებოდა მხოლოდ იმ მანძილიდან, რაც ადამიანის ხელისიგრძეა და მიბჯენა მხოლოდ 90 გრადუსით განხორციელდება. ამას ისანაბეჭდი გვაძლევს ამის საფუძველს. აქედან აწყობილი უკვე შემდეგ ჩავატარეთ საგამოძიებო ექსპერიმენტი, რომელიც ჩვენი ინიციატივა იყო. პროკურატურა წამოვიდა, თანხმობა განაცხადა და მონაწილეობა მიიღეს სამხრაულის ეროვნული ბიუროს ექსპერტებმა და ყველამ ჩავატარეთ ეს ექსპერიმენტი. ამ ექსპერიმენტის არსი იყო ის, რომ მანქანაში იმდენად ფართო გაბნევა იყო სისხლის შეფების, არა ჩამონაღვენთების, არამედ შეფების, რომელიც მხოლოდ გასროლის მომენტში ვითარდება. მარაოსებრი გამფენილობა იყო მარჯვენა წინა სავარძელზე და აქედან გამომდინარე ჩვენ გამოვრიცხეთ, რომ იქ ვინმე იჯდა. იქ რომ ადამიანი მჯდარი იყო, აუცილებელი, ან თუნდაც ნივთი ყოფილიყო რაიმე. აი ქალბატონ მაია, რაც შეეხება მაგალითად გვერდითა ფანჯრი და მარჯვენა ფანჯრიდან სროლის ვერსიას, თქვენ რასაც ამბობთ, თქვათ ამას პროკურატურაც ამბობს, იქ არავინ არ იყო მანქანაში, მაგრამ თუ კი სროლა, გასროლა მოხდა გარედან, ეს გამოირიცხება თქვენი მხრიდან როგორც ექსპერტის?
ხრიდან? გამოვრიცხეთ ეს ვერსიაც, რატომ ჯერ ერთი შევარჩიეთ ჩვეულებრივი საშუალო სიმაღლის ადამიანმა უბრალოდ ვერ შეძლო აი ამ მარჯვენა მხრიდან რომ მიწდომოდა და ზუსტად ისეთი ჰერმეტიული მიბჯენა განეხორციელებინა და შემდეგ შევარჩიეთ ადამიანი რომელიც იყო ძალიან მაღალი. მან ეს მოახერხა, მაგრამ ამასობაში ის ნახევარი ტანით უკვე იხრება სალონში და მარჯვენა სავარძელზე სისხლის შეფები აბსოლუტურად იფარება მისი ტანით და ხელით. და მაშინ ამ შემთხვევაში ამ პოზიციაში ეს უბრალოდ ვერ განვითარდებოდა იმ სავარძელზე ჩვენ სურათი არ გვექნებოდა რაც გვაქვს რეალობაში. აი როდესაც ამას იკვლევდით, ანუ იყო თუ არა კვლევისაგან ის რომ ნამდვილად ამ იარაღიდან არის გასროლილი. ამ იარაღით მოხდა თუ არა გარდაცვალება ეროსიკიც. მაშინ დავაზუსტებ ჩვენ მარცხენა მხარეც ვცადეთ ზუსტად ისევე, როგორც გითხარით მარჯვენა ფანჯრიდან, მარცხენა მხრიდანაც, მაგრამ მარცხენა მხრიდან ეს უბრალოდ არ გამოვიდა ჯერ ერთი ფიზიკურად 90 გრადუსიან კუთხეს შემოსული ხელი, რომელიც იხრება და 90 გრადუსიან კუთხეს ქმნის კანთან კანთან მიმართებაში. ეს არ გამოვიდა, მაგრამ მეორე კიდე ძალიან მნიშვნელოვანი საჭეზე და ეგრეთ წოდებულ ტორპედოზე არის სისხლის შეფები ასევე და ამ შემთხვევაში თუ აქ ადამიანის ხელი იქნებოდა უბრალოდ ისინი ვერ განვითარდებოდა. აი ამ სისხლმა მოგცა ჩვენ ამის საშუალება რომ გამოგვერიცხა პრაქტიკულად მჯდომარე ადამიანი ნებისმიერ სავარძელზე წინ თუ უკან მჯდომარე და ასევე გვერდითი ფანჯრებიდან და შემდეგ უკვე მეც ფილმს რომ უყურე მეც ვნახე რომ უკანა სალონში უკვე უკანა მარჯვენა კარიდან კარის გაღება თურმე შეუძლებელი ყოფილა იმიტომ რომ იქ მანქანა იყო ძალიან ახლოს იდგა მანქანა. ამას დავიდავანებოთ, აი ამ სიტუაციაში ჩვენ მჯდომარე ადამიანი გამოვრიცხეთ, გამოვრიცხეთ რომ სალონში მეორე პირი იყო. ასევე გამოვრიცხეთ რომ ამ დაზიანების მიყენება შესაძლებელი იყო ან მარცხენა ან მარჯვენა ფანჯრებიდან. ჩამოწეული იყო მარცხენა, მაგრამ დავუშვათ მარჯვენა, ჩვენი შესაძლებლობას დავუშვით, ეს გამოვრიცხეთ. გამოვრიცხეთ იმიტომ რომ კვლები იძლევა ამის საშუალებას. ამასთანავე სხვა ექსპერტიზები რომლებიც არის ჩატარებული, ეს არის მიკრონაწილაკები, ბოჭკოები, არც ერთი არ ეწინა ამდეგება ამ ექსპერიმენტის შედეგებს. 100% არის დადგენილი თუ არა ის თქვენ ხომ არ შეგიტანიათ რაიმე ეჭვი იმაში რომ ნამდვილად ამი არაღით მოხდა თუ არა გასულ დამავიწყდა თქვენ კითხვაზე პასუხის გაცემა ამას პასუხობდე ჩატარებული არის ბიოლოგიური ექსპერტიზები აღებული არის დნმ და იცით ალბათ უმჯობესი იქნება ამაზე ისაუბრონ ადვოკატებმა იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი კომპეტენცია მე არ მინდა ზღვიდან გავიდე მაგრამ ჩატარებულია ეს ძალიან ბევრი ექსპერტიზა არის ჩატარებული და ამ კითხვაზე პასუხი გაცემულია ანუ თქვენ ამ ეტაპზე როგორც მივხვდი თეორიულად გამორიცხავთ ყველა სხვა შესაძლებლობას გარდა იმისა რაც თქვა პროკურატურამ ანუ იქ ვერაფერი სხვა ვერ მოხდებოდა გარდა თვითკვლელობისა ამას ნიშნავს რასაც გვეუბნები არა თვითკვლელობა მკვლელობა უბედური შემთხვევა და მესმის რომ შეფასებებისგან თქვენ თავს იკავებთ მაგრამ თეორიულად შესაძლებელი იყო თუ არა რომელიმე წერტილიდან მანქანაში ან მანქანის გარეთ რომ მომხდარიყო სხვა პირის მიერ გასროლა თეორიულად თეორიულად ბუნებაში ხდება საოცრებები, მაგრამ პრაქტიკულად ეს შეუძლებელი იყო. ჩვენმა ექსპერიმენტმა მოგცა პასუხი, პრაქტიკული პასუხი, რომ პრაქტიკულად შეუძლებელი იყო იქ მჯდარიყო ადამიანი, რომელიც ამას განახორციელებდა. და გითხარით კიდეც ის პოზიციები წინა მარჯვენა მარცხენა ფანჯრიდან. მაგრამ თეორიულად არსებობს ძალიან ისეთი ფანტასტიკური ოზები რომლებზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ექსპერტი არ გადის კვლებიდან, ის რა კვლებიც არის, ჩვენ იქ პასუხობთ კატეგორიულად, მაგრამ თუ რაიმე წარმოუდგენელი პოზა იყო, ეხა ამაზე ექსპერტები არაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არანაირი კვალი ასეთი უცნაური წარმოუდგენელი პოზებისა არ დაფიქსირებულა. მანქანაში კატეგორიულად რა შეეხება იმ თითის კვალს, რომელზეც პროკურატურამ თქვა, რომ სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით უკაცრავად ვარგისი თითის კვალი აღნიშნული განპირობებულია იმით შემთხვევის ადგილზე აღმოჩენილი იარაღის კონსტრუქციით, კერძოდ ჩეზე 75 ზედაპირის უმთავრესი ნაწილი რელიეფურია, მას აქვს როგორც ბორცვები, ასევე გარკვეული ჩაღრმავებები, იდენტიფიკაციისთვის ვარგისი თითის ანაბეჭდი, როგორც წესი რჩება გლუვი ზედაპირის მქონე საგანზე. ეს ჩანაწერი თქვენთვის არის თუ არა დამაჯერებელი? ზოგადად მე არ ვარ ამ
დარგში სპეციალისტი, მაგრამ ვინაიდან ზოგადად ეს ექსპერტიზებს განეკუთვნება, მე გეტყვით, რომ ექსპერტიზა მუშაობს მაშინ, როდესაც კვალი არის, რომ აუცილებლად უნდა დარჩენილიყო კვალი, რომელიმე ზედაპირზე, ასეთი რამ არ არსებობს, ეს მხოლოდ ვარაუდები არის. აი, კვალი რა დარჩა, იმის მიხედვით ნამდვილად შეიძლება გაკეთდეს. აქ რამდენადაც მე საქმის მასალებს გავეცანი, ვარგის იდენტიფიკაციისთვის ვარგისი კვალი არ იყო ამოღებული. ნამდვილად აქვს აი ამ ტიპის იარაღს ისეთი ჭდეულები, საკმაოდ უხეში და ღრმა ჭდეულები, რომელზეც რა თქმა უნდა კვალი არ ამოვა, ვროთით სანაბეჭდების გარკვეული ცოდნა მაქვს ამაში, აქედან გამომდინარე გეუბნებით, რომ იქედან კვალი ნამდვილად არ ამოვიდოდა. მაგრამ რატომ არ დარჩა კვალი სხვა ადგილებში, ამაზე ვერავინ ვერ გიპასუხებთ, ვერც თქვენ ვერ ითქვით, რაც დარჩა მხოლოდ იქედან უნდა ამოვიდე და ჭდეულებზე ნამდვილად არ დარჩა. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. თქვენ როგორც ექსპერტს, რომელსაც თქვენი კომპეტენციის ფარგლები გაქვთ, ახლა კი დაგისვით შეკითხვები, რომელიც ცოტა მიღმა იყო თქვა თქვენი კომპეტენციის, მაგრამ მე მაინც მივიღე გარკვეული პასუხები. მაინტერესებს, გაქვთ თუ არა შეკითხვები აი იმ ფარგლებში, რაც თქვენს კომპეტენციას განეკუთვნება? რაც ჩემს კომპეტენციას განეკუთვნება, მე როგორც სასამართლო სამედიცინო ექსპერტს შეკითხვა არ მაქვს. იმიტომ რომ ამოწურულია ყველაფერი, სამედიცინო ექსპერტიზის კუთხით ვამბობ, პრაქტიკულად ამოწურულია ყველაფერი. ჩვენ ჰქონდა ძალიან ბევრი შეკითხვა და ალბათ ამდენი შეკითხვა და ამდენი ექსპერტიზა არ ჩატარებულა. მე დარწმუნებული ვარ საქართველოში ალბათ ბოლო 100 წლის მანძილზე. ეჭვი არ მეპარება მასში. ეს იყო ჩვენი შეკითხვები, ხანდახან მოსაბეზრებელიც, ხანდახან ზედმეტიც, ეხა რომ ვუყურებ. მაგრამ ჩვენ ყველაფერი, რომ სამედიცინო ექსპერტიზის თვალი დანაყული, თუ კი რამე შესაძლებლობა არსებობდა, თუნდაც საეჭო, აი ოდნავ საეჭოც კი. მე გეტყვით კიდეც ცოტა ანეკდოტური დარჩა და ალბათ მე თვითონაც მეღიმება ამაზე. აღებული ნაწვიმარი იყო და მანქანის სახურავზე დარჩენილი იყო წვეთები, რომელიც წითელი ფერი ჰქონდა. წითელი ფერი ძალიან ხშირად ფხნილს, რომელთაც კრიმინალისტები ამუშავებენ, ამის არის. მაგრამ კი გასაგები იყო, რომ ეს წვიმის წვეთები იყო, მაგრამ მაინც წარმოვიდგინეთ, რახანც ვარდისფერი იყო, მაინც ვთხოვეთ გამომძებელს და გამომძებელმა აიღო. ვიცოდი, რომ შეიძლება ეს არ ყოფილიყო, მაგრამ იქნებ, რაიმე არ გაგვეპაროს. აი ყველა დეტალი, იცით, იმდენად რამ, რასაც სხვა დროს არ აკეთებ. აი ასეთი დეტალიზება მოხდა და ყველაფრის აღება. მე კითხვები არ მაქვს იმაში, რომ იქ მეორე პირი არიჯდა, მე აქ კითხვები არ მაქვს. მაგრამ მოგეუბნებით, რაც შეეხება ხა მოწმეთა ჩვენებებს და ამას, მე იქ არ გავდივარ, თავისუფლებას არ მივცემ, ეს ადვოკატების საქმეა და დიდი მადლობა ქალბატონო მაია პირდაპირი ჩართვისთვის. ჩვენ გადაცემას განვაგრძობთ რეკლამის შემდეგ და უკვე ბადრინ ანეტაშვილი, ეროსი კიწმარიშვილის მეგობარი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, რომელიც ამბობს, რომ საქმე არ არის გამოძიებული და პროკურატურა მის ვერ დააჯერა იმ ვერსიით, რომელიც დღეს ოფიციალურად გააცნო საზოგადოებას. რამდენიმე წუთში ჩვენ ვლავ პირდაპირ ეთერში ვართ.